ბათუმში 23 ივნის საქართველოსთან და მთელი მსოფლიოდან ასობით დეველოპერს უმასპინძლებენ ღონისძიება დეველოპერებისთვის და არამხოლოდ მართვის Global Promotion Group-ის მიერ არის ორგანიზებული, რომლის ხელმძღვანელიც გიორგი გოჩელეიშვილი პირდაპირ ეთერში გვერდება და რომელსაც უფრო მეტ დეტალს ველით ამბავზე და მნიშვნელოვან ღონისძიებაზე, რომელიც განსაკუთრებით საინტერესო ინდუსტრიისათვის უნდა იყოს. მოკლედ, გიორგი გოჩელეიშვილი Global Promotion Group-ის გენერალური დირექტორია საქმეენდილი სტუდიაში. მოგესალმებით, მადლობა მისცემ ხარ ჩვენთან ერთად და მოდი პირველ რიგში დავიწყოთ თვითონ იმ ღონისძიებით, რომელიც ბათუმში უნდა ჩატარდეს სულ რამდენიმე დღეში, 22-23 ივნის. რას მოიცავს, რას გულისხმობს და რას უკავშირდება? სახელიდან გამომდინარე, GREMSES არის აბრევიატურა, რომელიც განიშნება Global Real Estate and Investment Show, ბოდიშთ Migration და მომიწოდა. გამოფენას წარმოადგენს, ეს არის ღონისძიება ორდღიანი, რომლის დროსაც პირველ დღეს ჩვენი მონაწილე კომპანიები, უფრო სხვა დეველოპერები შეხვდებიან არა მარტო ქართული ბაზრის პროფესიონალებს, არამედ საერთაშორისო ბაზრის პროფესიონალებს უძრავი ქონების დარგიდან, ასევე თანდართული დარგებიდან, რომელიც არის საინვესტიციო საქმიანობა და მიგრაცია. მეორე დღეს კი შეხვდებიან პირდაპირ მყიდველებს და ინვესტორებს. ინვესტორები იქნებიან როგორც კორპორატიულები, ასევე საცალო ინდივიდუალურ შეთანხმებისათვის. რომელი ქვეყნებიდან ელოდებით ინვესტორებს, ანუ ვის ელოდებით? ველოდებით უპირველეს ყოვლისა იმ ქვეყნებიდან, სადაც საქართველო წარმოადგენს დიდი ინტერესს. ეს არის მეზობელი ქვეყნები, დსთ-ს და ყოფილი დსთ-ს ქვეყნები, სპარსეთის, კურეთის ქვეყნები, მაგრამ საკმაოდ დიდი გამოხმაურება მოყვა ასევე ევროპის ქვეყნებიდან. სექტემბერში წინა გამოფენაზე და ამერიკიდან ყავდა ჩამოყვანილი ხალხი, ამიტომ საკმაოდ დიდი აუდიტორია გველის, სადაც 100 კაციანი დელეგაცია ჩამოდის საერთაშორისო ქვეყნებიდან და ასევე საკმაოდ ფართე სარეკლამო კამპანია გვაქვს მასშტაბიანი საქართველოში. ამიტომ ველით, რომ როგორც ლოკალური მომხმარებლისთვის იქნება ძალიან საინტერესო ივენთი, ასევე საერთაშორისო მომხმარებლებისთვის. თვითონ ეს გამოფენა რას გულისხმობს? თქვენ ორდღიანი ახსენეთ ეს ღონისძიება. გამოფენა უშუალოდ რა ტიპის იქნება და ვისთვის იქნება? აი, რა უნდა გააკეთონ, თქვა იგივე ქართულმა კომპანიებმა იმისათვის, რომ ამ გამოფენაზე მაქსიმუმი აჩვენონ შესაძლო მოქმედ ან პოტენციურ პარტნიორებს? ესე იგი, პირველ დღეს დეველოპერები, უფრო სწორად საქართველოდან და რა თქმა უნდა ვინაიდან ბათუმში ტარდება, ბათუმი და აჭარის რეგიონიდან, შეხვდებიან საერთაშორისო ბაზრის, ასევე ლოკალურ ბაზრის აგენტებს, პრაივეტ ბანკინგ მენეჯერებს, ფემილი ოფისის წარმომადგენლებს, ყველა იმას, ვისაც აინტერესებს მათთან კომისიის საფუძველზე თანამშრომლობა. ამის მეშვეობით გააბავენ საერთაშორისო სააგენტო ქსელს. მეორე დღეს კი პირდაპირ მყიდველთან ექნებათ შეხვედრა და ასევე ინვესტორებთან, რომელსაც აინტერესებს მათი პროდუქტის თუ სერვისის ყიდვა და ასევე თანამონაწილეობა ან პროექტის განხორციელება ან ბიზნესის წარმოწყება საქართველოში. ბატონგები, კომპანიის შესახებაც რომ ვისაუბროთ ცოტა, რამდენი ხანია რაც ბაზარზე ხართ და რა ტიპის სერვისს თავაზობთ მომხმარებლებს? ჩვენ ვართ, ასე ვთქვათ, სარეკლამო კომპანია, რომელიც საკმაოდ წვრილი სპეციალიზაცია აქვს, ეს არის ივენთ მენეჯმენტი უშუალოდ საერთაშორისო უძრავი ქონების სფეროში. ჩვენ უკვე მეათე წელია ბაზარზე ვართ. ჩვენ დავიწყეთ რუსეთიდან, მოსკოვიდან, მაგრამ 2011 წლიდან კომპანია საქართველოშია დარეგისტრირებული და 2014 წელს გადმოვიტანეთ მთავარი ოფისი მოსკოვიდან საქართველოში. ბათუმის გარდა სატარდება GREMSES? დღესდღეობით GREMSES ტარდება 8 ქალაქში, ეს არის მოსკოვი, სანქტ-პეტერბურგი, ბაქო, ალმატა, ასტანა, უკვე ნურსულტანი, ასევე კიევში, ბათუმი და თბილისი. ბატონო, სად ჩატარდება ეს გამოფენა და მასში მონაწილეობისთან დასწრებისთვის რა იქნება საჭირო? როგორ უნდა დარეგისტრირდეს კომპანიები და ან უბრალოდ დამთვალიერებლისათვის როგორ შეიძლება რომ ხელმისაწვდომი იყოს იმ აურაში მოხვედრა? დიდი სიამოვნებით ველით სამიზნე აუდიტორიას, ყველას იმას, ვისაც აინტერესებს ჩვენს მონაწილეებთან თანამშრომლობა თუ მათ შესახებ ინფორმაციის გაგება. დარეგისტრირება შეიძლება ვებგვერდზე grames.com ან იმეილით info@grames.com. დარეგისტრირების გარეშე სამწუხაროდ ჩვენ არ ველით არც მონაწილეებს და არც
ვიზიტორებს, ვინაიდან და ეს საკმაოდ დახურული ტიპის ივენთია და მაქსიმალურად ვთვლით, რომ ეს იყოს სამიზნე აუდიტორია. ამიტომ დარეგისტრება აუცილებელია. შედეგები, რომელიც ამ დრომდე გამოფენებით ყოფილა, რაში გამოიხატება ხოლმე? ანუ აი, ვინც თქვათ ჯერ არ არის ჩამოყალიბებული მაზრზე მიიღოს თუ რა მონაწილეობა, მათ რას ეტყოდით, რატომ არის მათთვის საინტერესო და მნიშვნელოვანი ამ ღონისძიებაში მონაწილეობა? Ну, ჯერ ერთი ბრენდის პრომოუშენის თვალსაზრისით უიოლი, რომ თქვათ, იმიტომ რომ როგორც თქვი, საკმაოდ ფართო სარეკლამო კამპანია მიდის, როგორც ტელევიზიაზე, ასევე დიჯიტალ მარკეტინგი, როგორც ყოველსა სოციალურ ქსელებში. ამასთან ერთად შედეგებზე რო ვილაპარაკოთ პრაქტიკულ გამოცდილებიდან, შემიძლია თქვა, რომ უკვე რამოდენიმე ინვესტორი შემოვიდა საქართველოში საკმაოდ დიდი ინვესტიციებით. კორპორატიულ ინვესტორებზე ვილაპარაკობ, გერმანული კომპანია, სამშენებლო დიდი ჰოლდინგი, აზერბაიჯანელი დიდი დეველოპერი შემოიყვანეთ საქართველოში. ამასთან ერთად იყო რამოდენიმე პირდაპირი გაყიდვები გამოფენის დროს და შემდეგ და ასევე პირველად მიზანს, რასაც ჩვენ ვისახავდით სექტემბერში, ეს იყო საერთაშორისო ბაზრის, უზრუნველყოფის ბაზრის პროფესიონალებს გაგვეცნო საქართველო, რაც საკმაოდ წარმატებულად მოხდა და ბევრმა ჩვენმა ქართველმა მონაწილემ გააბა საერთაშორისო სააგენტო ქსელი. მათი პროდუქტი უკვე არის აგენტების მეშვეობით წარმოდგენილი ბევრ DSTS ქვეყნებში, ასევე სპარსეთის ყურეთის ქვეყნებში, თურქეთში და რამოდენიმე ევროპულ ქვეყანაში. და ეს იქნება კიდევ ერთი შანსი, რომ მათ შორის ეს კავშირები გაფართოვდეს, ან ახალი კავშირები დამყარდეს იმ კომპანიებზე. უფრო დიდი შანსი, ვინაიდან და უფრო თავდაჯერებულად ვაკეთებთ ნაბიჯებს იმისთვის, რომ მასშტაბირება გაუკეთოთ ჩვენს ივენტს. ამიტომ რო შევადაროთ სექტემბრის ივენტს, მეტად უფრო მასშტაბური იქნება და მეტად მეტი მომხმარებელს ველით, როგორც საერთაშორისოს, ასევე ლოკალურს. რო შევადაროთ 40-კაციანი დელეგაცია იყო სექტემბერში ჩამოსული, დღესდღეობით 1000-ზე ნაკლებს არ ველოდებით. წარმატებას გისურვებთ და დარწმუნებული ვარ, რომ საინტერესოები იქნება. შედეგებს რა თქმა უნდა დიდი სიამოვნებით შევაჯამებთ, მათ შორის ჩვენი მაყურებლებისათვის. გიორგი გოჩელაიშვილს, Global Promotion Group-ის გენერალური დირექტორს მასპინძლობთ საქმეინდელ ცენტრში. მე შეგახსენებთ, რომ 22-23 ივნისს ბათუმში გამართება ღონისძიება, რომელზეც ახლავსაუბრობთ და ეს განსაკუთრებით საინტერესო დეველოპერებისათვის უნდა იყოს.